Poți, ახალ რაიონში მცხოვრებმა დევნილებმა თავიანთი სოციალური მდგომარეობა დღეს კიდევ ერთხელ გააპროტესტეს. გადასახადები დიდი არის და დამსაქმებელი არავინ არ რაღაცა გააკეთო რომ დაასაქმნეს. მეც პირადად დაუსაქმებელი ვარ და პირადად ისა ყველა ეგრე ახალგაზრდა უმრავლესო. Am სიუჟეტის ავტორი მედია წიგნერება ახალგაზრდებისთვის პროექტის მონაწილე. მე-12 კლასელი ქეთი ნოგიევა. Proiectul Sparglepsi, jurnalistica Spotis Telecompania, Mitzhre Talvaši Stalops. Keti Devnilia, tapiroli siužeti, man storet Maltakus Devnilta da sahlebaze muamzada. Sada cis, polo oriceliat schovrops. Da, usakom blebiarian, da, haos mai lăgat la caniara, usara peșiro, am un tum dat sa iub, faramezia, ara, ca claparaki, sa angajiro boli halhia, ne-am diulta, am uitam ca dat cuti, am temaze ca mecatebina. Am დასახლებაში მხოლოდ ორი ქუჩა, გაგრის და სოხუმის. Აქ კორპუსები იმდენად ჰგავს ერთმანეთს, რომ რთულია სახლში დაბრუნებისას გზა არ აგერიოს. Ქეთიმ სახლის პოვნა ისწავლა, მაგრამ თავს სახლში არ გრძნობს. Ახალგარემოში ადაპტირება მისთვის უფრო რთული აღმოჩნდა, ვიდრე მოელოდა. წყალტობიდან გადმოვედით ფოთში. Sul tirodi, sul sevdiani viqav, imiton ro ver vechveodi am garemos. Gana imiton ro tsudi aris da ar momtsons. Ubrolod, rodesats imdeni tslebi ik tskhorob, zalyan miuchveli aris. Da zalyan, anu es adaptireba am satskhore, erti satskhorobidan meore satskhoroblashi gadasulaze, memgoni dgesats ver moakherxe. Media წიგნერების პროექტმა ქეთის ცხოვრებას ცოტათი მეტი ხალისი და მრავალფეროვნება შემარდა. Ის ყოველდღე ფოთის ტელეკომპანია მეცხრე ტალღაში დადის და ტელესიუჟეტების მომზადებას და ჟურნალისტურ ეთიკას სწავლობს. Ჟურნალისტობა იმდენად მინდა, ამ საქმისთვის ნამდვილად ყოლაბერს გავაკეთებ აუცილებლად. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ის იქნება, რომ ყოველთვის იქ ვიქნები, სადაც ჩემი ხალხი იქნება, თუნდაც ჩემს თანამოძმებს უძლებს, რომ ხელს გავუწიან გაჭირობიდან გზასო ჩვენ. Ძალიან მინდა მივიდე ბავშთა სახლში, მაინტერესებს როგორ ცხოვრობენ, როგორი მდგომარეობა და გავესაუბრო თუ რატომ მოხვდნენ თუნდაც ბავშთა სახლში. Ჟურნალისტობა რა ვიცი, მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, შეიძლება დაეხმაროს ძალიან ბევრ ადამიანს, თუნდაც იმით, რომ რაღაც პრობლემაზე გააკეთოს თემა და შემდგომში წავიდეს ანუ იმ პირთან, თუნდაც მერთან, ან ვიღაც პირთან და რაღაც დაფინანსება გამოუყვანან, ანუ დაეხმარონ იმ ხალხს და ყურადღება მიაქციონ რა თემაზე იქნება გააჩნია. Თავისი ჟურნალისტური გამოცდილების პირველივე დღიდან ქეთი აღმოაჩინა, რომ ეს პროფესია ძალიან რთული და სტრესულია, თუმცა ამავდროულად სასიამოვნო. Პირველად რო ჩავწერე პირველი რესპონდენტი ისე აღელვებული ვიყავი, რომ მიკროფონი მიკანკა, ხალი მიკანკალებდა მიკროფონი რომ ეჭირა. Კითხავს რა უსამდე ხმა აკანკალებული მქონდა და ძალიან განიცდი მართლა, მაგრამ ნელ-ნელა შევეჩიო თანდათან და მერე კურსორშიც იყო გაშვებული და ძალიან მიხაროდ რომ გამოაცხადეს რომ რეპორტაჟი ქეთი ნოგიევას მიერ არის მომზადებული, ჩემს სიხარულს მართლა საზღვარი არ ჰქონდა. Ქეთი ახლა მე-12 კლასშია და უნივერსიტეტის მისაღები გამოცდები წინელდება. Თუმცა სანამ სკოლას დატოვებს, მის პრობლემებზე სიუჟეტს ამზადებს. Როგორი მდგომარეობა არის ამჟამად მეშვიდე საჯარო სკოლაში? Გულისხმობთ შენობას და ინფრასტრუქტურას. Როგორც მოგეხსენებათ, პირველი ეტაპი სკოლის რემონტის წარმატებით დასრულდა. ახლახან ვისაუბრებთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინფრასტრუქტურის აგენტოს სამსახურს, ძალიანაც გვაცნობეს, რომ ამ ზაფხულს უნდა გაგრძელდეს სკოლის რემონტი და მთლიანად მოხდება სკოლის რეაბილიტაცია. Სწავლის გასაგრძელებლად სახლის დატოვებაც რომ მოუწიოს, ქეთი ამბობს, რომ აქ დარჩენილების ამბების მოსაყოლად უკან აუცილებლად დაბრუნდება.